ჩვენ გავაკეთეთ კაცების კლუბი. ხო. ვია ესე ვისკი, სიგარა, ფსიქოლოგია. ესე იგი ვისკი არის ხოლმე, მაგრამ სიგარა და ფსიქოლოგია ნაკლებად არის და ვინო დუდუკი ქალები. უფრო. იმის წევრი. მთელი ამბავი რა არის, ფასკუნჯის დაარსებამდეც მანამდეც სულ მუდმივად გვაქვს კონტაქტი და აი ფაქტიურად ეხლა ვარ იმ როლში ცისფერთებში ორი მოწვეული სტუმარი როა. ჩვენო ციგნი არც აგვიკითხავსო, მაგრამ შევაფასებთ ხოლმე. დაახლოებით ამ როლში ვარ და გელა კანდელაკის ერთ ფილმში არის ესეთი ფრაზაა გელა კანდელაკს რომ დადიან სოფლებში, აი სხვათა შორის მდიდარი სოფელი, ეხლა ეს ავიღე საჩუქრად მდიდარი სოფლები და ერთ-ერთი მწყემსი ამბობს ესეთ სადღეგრძელოს, აი ჭუჭყია ირგვლივ რაღაც სიგარეტის ბიჭოკები და ნახეთო არაგვი მიდის მღვრიეო და გვერდზე მისდევს ნაკადულიო. და ეს რაღაცა წმინდა ნაკადული მისდევს და რაღაც მანძილზე ერევა ამ არ აქვს და იმღვრევა და მღვრიემდე გაგვიმარჯოსო. და ეს მღვრიემდე გამარჯვება ის არის რომ რაღაცა ბავშვები გამოვდივა და რა თქმა უნდა მე ვიბინძურებთ გარემოს ყველაფერს აურას, როცა ცხოვრებას ჩვენ ვეხებით და ჩემი აზრით ფასკუნჯი პირიქით არის რა მღვრიედან გადაწმინდავების ამბავს უფრო აკეთებს რა, აი როცა აიმღვრევი და მე რაღაც დროს უნდა დაწმინდავდე ფასკუნჯი ამაში ნამდვილად აგეხმარებათ რა. თავისი აი ყველაფრით, მათ შორის აი ამ სამოგზაურო კურსებით და მე ამას გისურვებდი გურამ რომ თავარი ამბავი მაინც ეს არის ეს სწორი იყო რომ არანაირი აზროვნება და რაღაც ყველაფერი ძალიან მარტივია სინამდვილეში ის რაც ჩანაფიქშივე ვართ უნდა განიხთო ადამიანი და ამას ეხლა ვერაცდები რაღაც დროს მაინც მოგიწევს და ამ ამბავში ეხმარები მნიშვნელოვნად წარმატებებსაც არ ვიტყვი რა გააგრძელე აი ესე გულიანად